ოჯახის შვილებო, ადამიანებო, მოკლეთა კარგი ინფორმაცია მაქვს თქვენთვინა. ჩვენ სოფელში დაბრუნდა შამო. ხო და შამო შამოში. აქ გელოდებათ უმაღლესი ხარისხი პროდუქტისა და დაბალი ფასები. დანარჩენზე ცალკე დავილაპარაკოთ. მოდით გავიცნოთ ერთმანეთს, ვინც არ ვიცნობთ. თუ ვიცნობთ კიდევ ხელი ჩამოვარტოთ, გადავგოცნოთ. ეგ არის სულა რა, ანუ თქვენიც გელოდებით. აი მე აი ნაღდი ინფლუენსერი ხარ რა. ხო, დავყავდი დედაჩემს რა. თუ ეგ ფორტეპიანო იყო, ხო. მე რო ვაკვირდები ხო? ვინ უყურებს ეხლა ამას? მე მაგალითად რო ვიყო არ ვიყურებდი. შენ ჩემისა შენ აქ ყავარ და იმით არ ვიყურებ, თორე ხალხს და ვენატრები, ხო. მე ნამეტანი ნუ აგივარდება კოლა თავში რა. ჯერ მაიზიდე ხალხი, ხო და მერე გაიბღინძე. ხო. ერიჰა, დაგერხათ. მე? მე რა ხდება აბა არა აქვს ხო ნახვები? 375 ლაიქი აქვს. აი, ჩილარი ეგრე გაიყიდებით. მერე გადაუფორმე მე ამას იმას და ქვია შამოს პირდაპირ. ვინ გეკაჩებოზა ენაზე ერთი, ჰა? რო დაიწყე აქ ლაიქი ლარიო. და ვიცი მე ლაიქი რა არის? ვერ გამაჩენეთ მერე? მიდი და გაეცი ეხლა პასუხი. ან და კიდე პირდაპირ გადაუფორმე შამო. მაწობსო, მაწობს ეგ. კაი ხო, კაი, არ მინდა. 100 ლარი იყოს დღესა. 100 ლარი იყოს დღესა, ეგეცა მეზობლობითა ძმაო, თორე მა ისე ისი რა ნუ რამდენს ვიღებ მაგაში მე. აჰა, შენ. 100 ლარი და დამელები თავი საერთოდ. ჭირი შენ. ჯიგრები ხარ, აბა წავედი. დავიჯახეთ კიდე მერე..